სამწუხაროდ ზოგიერთს გონია, რომ ეს ტელევიზია, რომელიც მაუწყებლობს და ტელევიზია და არა პარტია, პარტიულ საქმიანობასაც ეწევა. სამწუხაროდ დღეს ჩვენში არის რაღაცა გარკვეული ჯგუფები, რომლებმაც დაირქვეს, რომ არ ჩვენ ეს რაღაცა პარტია ვართ, რაღაცა პატრიოტები და ტელესტუდიის გარეთ არ გადის ეს ხალხი, გესმით? ბიჭო, პარტია თუ ხარ და ქვეყანაში რამე ცუდი თუ ხდება. გადი და ერთი სტუდიის მიღმა რაღაცა აქტივობები განახორციელე. აი ხა შალვა ნათელაშვილის და ლეიბორისტების პარტიას მე პატივს ვცემდი, რომ მაშინ, აი სააკაშვილის პერიოდში, როდესაც იბრძოდა ეს ხალხი, ბატონი შოსო შატბერაშვილი ხშირად არის ჩვენი სტუმარი და მასაც აქ ქონდა თავისი აი ამ წვლილი შექონა ამ ყველაფერში, რომ მაგალითად უფასო გახადეს საბავშვო ბაღში სწავლება, ტარიფები შეამცირებინეს და ეს ხდებოდა რითი, რომ მონაწილეობდნენ აი ამ სემეკის განხილვებში, საჩივრები შექონდათ. დღეს ჩვენში პოლიტიკა იქცა რა, რომ დაჯდები, ილაპარაკებ. ბიჭო, ლაპარაკის მეტი რაღაცა ხო უნდა გააკეთო. ტელევიზიისგან პარტია რაღაცით ხო უნდა განსხვავდებოდეს. რაღაცა რო ხდება ქვეყანაში შეხო მე ბოდიში და იმიტომაც არავინ არ მოგცემთ ბიძიკოებო ხმას რომ ლაპარაკის მეტი რომ არაფრის თავი არ აგაქვთ. ერთადერთი იციან რომ ეს სტანდარტი არის რომ არჩევნების წინ უნდა რამდენიმე ასეულ ადამიანს უნდა შეხვდნენ და აი ეს არის თითეული რაღაცა პარტიული უჯრედის შემოქმედება. ბიჭო, პარტია თუ ხარ, რაღაცა თუ ხდება ქვეყანაში, უნდა მუდმივად ქუჩაში ვიყო პარტიის ლიდერს, სად უნდა ეცადოს, რომ ყველა დღე იჯდეს ტელევიზიით და ესე იგი ილაქლაქოს. სტალინი რომ ჯდარიყო ყველა დღე საღამოს ტელევიზიაში შეჯავდებოდა ხალხს სტალინი. და ვინ ახართ ამნაირი რა დამსახურება გაქვთ ქართველი ხალხის წინაშე, მაინტერესებს ასე რომ იმოძღვრებით, ლანძღავთ, ათხოვთ ვიღაცებს. ამ ქვეყანაში არის ძალიან პრობლემები. პირადად მე რომ გამაჩნდეს პოლიტიკური პარტია, ხო? კვირაში ერთხელ ხა ორჯერ შეიძლება სადღაც მივიდე დავждებ თქვა პოზიცია გავამჟღავნო. დანარჩენ შემთხვევებში რაღაცა თუ ხდება, ავიკლებ ყველა სახელმწიფო უწყებას, შევაწუხებ რაღაცა ვიმოქმედებ, გამოვა არ გამოვა, ეგ სხვა არის. შემდა იბრძოლო. უნდა სამართლებრივი მეთოდებით, ის იქნება მოსახლეობასთან ერთად გარკვეულწილად პროტესტით, ჩართულობა ყველა და აი ხა მოხდა ძალიან ესეთი შემზარავი ფაქტი. ამაზე დიდი ხანია ვსაუბრობ ჩვენ, აი როდესაც ეხლა ხშირად კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი აი რაღაცა მეც და ჩვენი მხარდამჭერები სარგებლობთ იმითი, რომ გარკვეულწილად აი საკანონმდებლო ინიციატივებს წარმოადგენთ ხოლმე, რაღაცა გარკვეული აქტივობები გვაქვს. მივმართეთ საკანონმდებლო ინიციატივი ჯგუფთან ერთად, მაშინ ამ ყველაფერში ჩართული იყოს ვია ტომარაძეც, მე ადამიანთა შეიძლება განსხვავებული შეხედულებები მქონდეს, მაგრამ არც ერთ ადამიანს არ დაუკარგავ იმას თუ რამე სიკეთე აქვს გაკეთებული და მე ჩართული ვიყავი, მივმართეთ რომ რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა იყო დაჟად. რომ არ შეიძლება ვიღაცა ნაძირალამ, რომელიც მაგარითად ჯვრის მონასტერი შებღალა, მარტო ამას აპროტესტებდა იმიდან ტელევიზიიდან. გავიგე ეს რო ცუდი არის. უნდა პარლამენტში მუდმივად, ეხა გასაგებია დეპუტატად არა ხარ, მაგრამ დეპუტატის გარდა არის 1000 სხვა ბერკეტები, კაცო. მოიცა თქვენ რა გონიათ რომ რახან პარლამენტში არ ზიხარ, არ შეიძლება რეაგირება მოახდინო ხელისუფლებაზე? ტელევიზიის გარდა და აი მე შემზარა ამან ახლა ისე მინდა ამ ფაქტს დაუბრუნდე ეს არის პროვოკაცია და ეს არის მზაკრული გეგმა რომელიც განხორციელდა ჩვენი ქვეყნის მიმართ. სოციალურ ქსელში თავად გაავრცელა ირკვევა რომ ის საპროტესტო აქციების აქტიური მონაწილეა. ჯვრის მონასტრის მღვდელმსახურები ამბობენ რომ მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლის დაზიანება ქვეყნის შეურაცხყოფაა. ფაქტი ახლა ის თავისთავად ვანდალურია და გარკვეულწილად ადრეც მომხდარა კულტურის ძეგლთა დაცვიდან ისინი იყვნენ მოსულები და რეაგირება კი ჰქონდათ. არ ვიცი ვინ არის და თავის ხა თავის ხო უდეს ეს იქ რაღაც ცეკვავს თუ რაღაცა. წარწერები მომატებული აქვს, ადრე რაც იყო იმასთან შედარებით მეტია წარწერა რა. მიზანი ერთია, მარტო დაძის არა, ეს თლიანად ქვეყნის შეურაცხყოფაა და ყველა ჩვენთაგანის რა. ერთი რამე არის, რომ აი რაც ახლა ჩვენ ვიხილეთ, ეს პირველი შემთხვევა არ ყოფილა. ამაზე ჩვენ ხშირად ვსაუბრობ. აი სამწუხაროა მეგობრებო, რომ ხშირად მეც მომართავ. მე გარდა იმისა, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობა ხშირ შემთხვევაში ჩვენ დიპლომატიურ მისიაც გვაქვს. ეხლა თქვენ თუ გონიათ
მე არ მინახა ჩემ თავს დავაბრალო ჩემი დამსახურება ის რომ ბელორუსიის პრეზიდენტს მიულოცა ყაველაშვილმა, მაგრამ ჩვენ რო აქ ამბავი არ აგვეტეხა საქართველოში რომ არ მიულოცოთო და რაღაცა ის არ ყოფილიყო წნეხი, შეიძლება ეს არ მომხდარიყო და ვინც ის ამ მილოცვამ შეიძლება რაღაცა და შემდგომ ნაბიჯებმა რა შედეგი გამოიტანოს. ის რომ რუსეთში დავდივართ ხდები დეპუტატებს და იქ რომ თავთ აქ გოსდუმის დეპუტატებს და ვაჩვენებთ ბელორუსსაც და რუსეთსაც რომ ჩვენ საქართველოში ვართ ხალხი რომლებიც მივესალმებით მართლა ურთიერთობა ესეც პოლიტიკა და ეხლა აი ამაზე ესეთი ამბავი პირველად კი არ მომხდარა მარნეულშიც იყო შეურაცხყოფა დაარბიეს ქართული ეკლესია იქ ასევეთივე ფაქტი იყო არაერთ ქართულ ეკლესია თქვენ გინახიათ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ნიშნის მოგებით არ ვლაპარაკო სხვა კონფესიის რამე შენობა დარბეული ყოფილა გინახიათ ეგეთი რამე ერთადერთი აჭარაში პროვოკაციულად ღორის თავი რო ჩამ ერთადერთი ეგ იყო და ისიც ის ვიღაცა ნაძირალამ გააკეთა ეგ მახსენდება მე რო აი ღორის თავი ჩამოკიდა ვიღაცა სულელმა იქა მეტი მე არ მინახე პირდაპირ მიდის ამიტომ ჩვენ უნდა გავამკაცროთ კანო წესით ეხლა ეს მე არ ვიცი ამას ხო რო ატვირთა ეს ვიდეო IP რაღაცა ხო აქვს მისამართი რაღაცა ხო შეიძლება რაღაცა მოვძებნო და მივიღოთ კანონი რელიგიური გზნობების რო გამოდის ეს ნაძირლები და აქციებზე და ამას უნდა საკანონმდებლო აი მე რო პარტია ვიყო მაგალითად მოვიყვანდი რიგ აი პარტიის წარმომადგენლებს რომლებიც ამას ხარს უჭერდნენ პარლამენტთან მივიდოდი განცხადებას გავაკეთებდი წერილს შევიტანდი პატრიარქოში წერილს შევიტანდი ეხლა მე კვირაში 6 გადაცემა მაქვს რაც მაკისრია კიდევ ერთხელ ვიმეორებ რაც მაკისრია იმას ვაკეთებ იმაზე მე და რო ხარ პარტია და თუ გული გიძგეს და სამშობლოს სიყვარულზე ქადაგებ ადექი და აიღე ერთი ადგილი და გააკეთე ესა ვერ გავიგე რა რო ლაქლაქებ დღედაღამე და გააკეთე ერთ ესეთი რაღაცა შეკრიბე საზოგადოება გაართიანე იმას კი ვცდილობ რომ ვიღაცას რაღაცა დააბრალო ვიღაცას რაღაცა შეურაცხყოფა მიაყენო კონსოლიდირება მოვახდინოთ საზოგადოების სულ არ მომწონს და გული არ მიმდის ზოგიერთ ადამიანზე მაგრამ სამშობლოს სიყვარულით კაცო ვაპატიებ ამ ადამიანს და დავდგები რაღაც სამშობლოს გულისათვის და ცილის წამება ხელისწებლებაზე რეტე უჭერ ხარ ბაჭა რა გავაკეთოთ ეხლა ბიძინა ივანიშვილის არ დაუფასოთ ის რაც გააკეთა რომ ყოფილიყო გიჟი სააკაშვილი ხო ჩავერთვებოდით ამ ომში ყაველაშვილს არ უთხრათ მადლობა რომ გადაიმასქდა რა ქვია ბელორუსის პრეზიდენტს იმას და მიულოცა ერთი რამე თქვენ გააკეთეთ თქვენ დალოცვილებო ერთი რაღაცა თქვენ გააკეთეთ თქვენს მოგიხდით მადლობას რა მერე ვიღაცა გამოხტევა რომელიღაცა პარტია და ეხლა იტყვის რომ ნიკოლოზ ჟავანაძემ დაგვარტყაო ბიჭო ბოზები და ჩათლახები და პიდარასტები და არაკაცები და სამშობლოს არ მოყვარული რო ხარ თუ ხარ რატო იღებ თქვენ თავზე მაინტერესებს მე თქვი ახლა რომელიმე პარტია აქ დავასახელე რომელიმე პარტია არა მაგრამ საქმე რა შეიძლება არა ერთი წამით ხო არ დამისახე არა ხო არ და რატო ღებულობს მაშინ ზოგიერთი პარტიის წარმომადგენელი იმას რომ მე ურტყამ მაგალითად ვიღაცას ხო იმიტომ რომ ესე იგი რასაც ვლაპარაკობ მე ესე იგი ეს ეკუთვნის იმ პარტიას გესმით იმიტომ რომ ცხოვრებაში არც ერთი პარტიისთვის არჩევნების პერიოდშიც არც მე არ დამიტყვი იმიტომ რომ ვიცი რა ნაძირლებიც არის ზოგიერთი ამ ეროვნულ და პატრიოტულ საფარქვეშ, მაგრამ არ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ მირჩევნია საზოგადოება მიხვდეს ამას. რომ მე არ თქვა რომ აი გვებძვია. ლაძღავენ, თათხავენ, გესმის პასუხს არ ავცებ და მე ესე კიდე მემადანაშაულებენ. ზოგმა ისიც თქვა რომ ნიკოლოზ ჟავანაძის ბრალია პარლამენტში რო არ მოხვდითო. თურმე მე დამაბრალეს გესმით? თუ ასეთი ძალა მაქვს და ისა მაშინ ბოდიში და მაშინ მე ყოფილი ვარ რაღაცა თუ პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხვითავ ერთი კაცი რომელიც ორი კაცი მყავს თანამშრომელი ამ ტელევიზიაში და სამ კაციანმა ტელევიზიამ ვიღაცა დავბლოკე რა და ამიტომ ვიძახი ეს ფაქტი რომელიც ესე დაიგო ეს მარტო ტელევიზორში სათქმელად კი არ უნდა იყოს ეს ფაქტი რომ ტელევიზორში აღშფოთდეთ ჩვენ უნდა შეიკრიბოს საზოგადოების დიდი ფენა ეს იქნება როგორც სასულიერო პირებიც, იმიტომ რომ მე ვფიქრობ უნდა გავერთიანდეთ ყველა ამ ყველაფერში და რაღაცნაირად პეტიციაც უნდა გაკეთდეს. იმიტომ რომ რა არის ბოლო-ბოლო სვეტი ცხოველს ცეცხლი ხო არ უნდა წაუკიდონა რა. ჯვრის მონასტერი შეურაცხეს. იქ მატრონას ხატი გადაღებეს იმ სამებაში და ამაზე მარტო ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ. კანონები უნდა მიიღოს. კანონი უნდა მიიღებულ იქნას და ყველამ აი ვაიძულოთ უნდა ჩვენ ხელისუფლება რომ ეს გაკეთდეს. მით უმეტეს აგერ ტრამპი იძახის კაცო რომ ეს პირდაპირ გამოდის ერთი ხუთ რა ქვია იმის რა ქვია უდიდესი ჯვარი კიდია მის პრესპიკერს რო გამოდის და ჩვენ რელიგია უნდა შევიტანოთ და ჩვენ რა გვეტაკა მაინტერესებს რა. გამივიღოთ ეს კანონი რელიგიური გზნობების შეურაცხყოფით. ტრამპმა უნდა დაგვირეკოს ჩვენ რომ მიიღეთ ეს კანონიო.
ვერ გავიგე რა ზოგჯერ არის ხო მე კიდე ზოგჯერ არის იმდენი რაღაცა ხდება გესმის იმდენი რაღაცა ხდება ქვეყანაში ზოგჯერ რაღაცა შეიძლება გამოგეპაროს და ყველა აი იმას რო არ აშუქებ ეთყობა გული არ შეგტკივა გესმის ეს ზოგიერთმა იცის ხოლმე ამის თქმა იდიოტმა რა თქვენ რო აკეთ რა აცხადებთ რას აკეთებთ მაინტერესებს თქვენი გადაწყვეტილი პრობლემა მანახეთ ერთი რა და ვინმეს თუ გონია რაღაცა თუ ამ ქვეყანაში სასიკეთო მოხდა ეკლესიის გარეშე მოხდებოდა და ეკლესიის მოწოდების გარეშე მოხდებოდა ძალიან ცდებით ეს ვინ არიან ვერ გავიგერე იცით რა ეს არის ცუდი მაგრამ ხელისუფლებას თუ არ იქონდა წნეხი საზოგადოების მხრიდან რომ რაღაცა გააკეთოს ისე არ მოხდება იგივე ეხა ეს ლუკაშენკოს მილოცვა მე დარწმუნებული ვარ რომ საზოგადოების შეკვეთა რო არ ყოფილიყო ხელისუფლებაზე რომ უამრავი გამოვიდა უამრავმა თქვა ბოლო ირანში ჩახვედით იქა და იმის დაკრძალვაზე იყავი და რა დაგიშავათ ამ ლუკაშენკობო და მიიღო ხელისუფლებამ გადაწყვეტილება. ეხლა წნეხი თუ იქნება რომ მიიღონ ეს კანონი, მიიღებენ, აბა რას იზამენ? ხელისუფლება სჭირდება საზოგადოების მხრიდან რაღაცა გარკვეული კონტროლიც და ზოგჯერ რაღაცა კარგი გაგებით ცოტა ბოდიში მე რომ ეხლა აი ასეთ ეხლა თქვენ რაცა თქვით ხო? მაგი რომ ვიღაცას გაეკეთები და აზერბაიჯანში რომ მეჩეთისთვის ესროლა ვიღაცას კვერცხები. ციხეს მოანატრებდნენ მაგა. მე ვფიქრობ აი ესეთ რაღაცაზე უნდა იყოს პატიმრობა, სამწლიანი პატიმრობა. აი მაგალითად ეხლა ის რომ ვიღაცამ რო იქ დახატა იქა ხო? და ამას უნდა საკანონმდებლო მე ვერ გავიგე ეხლა ყველაფერს ხო არ იმას ვიზამ ეხლა მართლა ვერ ვიგე ხა თუ გაქვს პრეტენზია შედავლოცილო პარლამენტში ადგილი დაიკავო რაღაცა გამოდი ამ ტელევიზიიდან და რაღაცა გააკეთე წადი მიდექი მოდეგი საპატრიარქოს შეხვდი მე ხა იცი რა არის ბოდიში მე ვფიქრობ ცოტა საპატრიარქოც უნდა გააქტიურდეს აი ხლა დავით გარეჯის საკითხი რო იყო დავით გარეჯის კომიტეტი გავაკეთე და მე რომ დავიწყეთ აქტიურობა ისეთი პოზიცია იყო რომ გავჩერდეთ გავანებოთ თავი გაჩერებული ვარ და 5 წელი გავიდა უკვე და არაფერი იქ ის შეთანხმება რომელიც იყო რომ ჩვენი სასულიერო პირები მაინც შესულიყვნენ ისიც არ სრულდება ხო და ჩვენ პროვოკატორებად ჩვენ ნათლავენ კიდე ესე იგი რაღაცა რო დავიწყო ეკლესიის ტრად შემოგნათხავენ კიდე ხო და ვეღარ იღებ ადამიანი ხმა ზოგჯერ რა გადაწყვეტა დავით გარეჯის საკითხი ხო არ გადაწყვეტილა ხო 5 წელი გავიდა იმის მერე არა 5 წელი გავიდა თუ მეტი არა კიდე რა ვიცი რამდენი ხანი გავიდა უკვე ხო და ცოტა მეტი აქტიურობა საპატრიარქოდანაც არის საჭირო იმიტომ რომ აი ესეთ რაღაცაზე თქვენ რაცა თქვით 2000 ლარი კი არ უნდა იყოს კაც რო ეწოდინება რომ კვერცხების როლისათვის 3-4 წელი ციხეში ჩაჯდება აღარ იზამს ამას და სამაგალითოდ რომ დაიჯება ვინ გაპატიებს მეჩეთისთვის კვერცხის როლას ან რაღაცის დადღაბნას იქა ამას რა თუნდა ვერ გავიგე რომ კანონმდებლობაში ცვლილებები უნდა შევიდეს რა თუნდა ამას ბევრი ლაილად მაგრამ ამას უნდა კაი ხელისუფლება არ აკეთებს შენ რო პოლიტიკური პარტია ხარ და პატრიოტობაზე რო გაქვს პრეტენზია ადექი შეიტანე პეტიციები შეაგროვეს მე რო ვიყო ეხლა პარტია შევკრიბავდი ყველა ვინც კი არის ცნობადი სახე ვინც კი არის აი ესეთი გამოჩენილი ადამიანი დავაყენებდი და მოუწოდებდი ესე ყველას დავაყენებდი ესე ტელევიზიებს მოვიყვან და მოუწოდებდი ქართველი ხალხის სახელით გეუბნები და ამას ვაკეთებ ეხლაც არ არის ეხლა ხალხი არ ამყავს გარშემო უკან მაგრამ გეუბნები ხელისუფლებას მიუმართავ რომ გაამკაცრეთ რელიგიური გზობების შეურაცხყოფა ტაძრების შეურაცხყოფა იყოს პატიმრობა ამ ყველაფერზე და ბოლო გააკეთოს პარტია ტელევიზიისგან რაღაცით ხო უნდა განსხვავდებოდეს რა გინდა თქვინო ჩართავ არ მინდა ეხა კიდე ვინცაც უნდა მიიღოს და ცივიწყალის დალიოს დღე-დაღამე პარტიის ლიდერები ზიან 5 საათი 6 ჯერ გადით ამ სტუდიიდან ხალხო იმიტომაც არის რომ შედეგი არ აგაქვთ მე ისა საქმე ლაპარაკის ნაცვლად კომუნისტებმა რომ მოიგონეს ეს ტყილა კი არ მოუგონებიათ თითოეულმა ადამიანმა ზოგჯერ თავში უნდა ეციოს რაღაცა გარკვეული აი მიზეზი თუ რატომ ხდება რომ აი წარმატებას ვერ აღწევ რა მე არ ვიცი აი ზოგჯერ გამოდის ეს ხალხი ყველა სადანაშაულებს თავის გარდა ესე იგი თუ რამე წარუმატებლობას ვერ ყველასი ბრალი არის თავის კი არ დანაშაულებს რომ კომუნიკაცია არ აქვს საზოგადოებაზე რომ საქსავს მე პირიქით ვთილობ რომ აი ჩემი ტელევიზია ემსახურება ყველა პატრიოტული ძალის რაღაცა კონსოლიდაციას ვთილობ ვისაც კიდე შევეცადე რომ ბოდიში ვისაც ჩავაცვი მან გამხადაო ვისაც ვაპიარებდი ვისაც რეკლამას უკეთებდი იმან ბოდიში და ძაღლივით დამგესლა თუ გველივით დამგესლავ ძაღლზე რას ვეთქვის ამას ხო და
ესე არ გამოვა ეს ყველაფერი და მე თითეული პარტიის ესეთი პრინციპი უნდა იყოს, რომ ილიას სიტყვებია, კაცო, ყოველ დღესა შენ თავს კითხო, აბა დღესმეს ვის რა ვარგე? ვის რა არგე დღეს ამითი უნდა იყოს, ამითი უნდა საზრდოობდეს თითო პარტია. გავიგეთ ბაჭონო, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხო თქვი ესა გავიგეთ. რომ ესია, იმის იქით პარტია ხო ხარ გააკეთე რამე რა. გადი ამ სტუდიიდან მიჯაჭული რო ხარ აი სკამზე. რამითი ხო უნდა განსხვავდებოდეს პარტია და რა ქვია ეს რაღაცნაირად ტელევიზია ერთმანეთთან. ხო ყავ ჟურნალისტები, კი ბატონო, ტელევიზიას აქვს თავის დანიშნულება იდეოლოგიური მუშაობა გაწევს. რა გინდა დღე და ღამე რო ხარ და მიჯაჭ ჟურნალისტი იმისთვის არის, რომ ჟურნალისტი არის. სოციალურმა მედიამ გააზარმაცა პოლიტიკოსები. ეს არის ფაქტი. კი ბატონო და ყველას გონია. გამოუცდილობაც არის. მერე დაგეშილები რაზე არიან? ერთმანეთს უყურებენ. ვაიმე იმას რამდენი ლაიქი აქვს, რამდენი ის აქვს, ერთი ვიღაცა სულელი გამომეკიდა კიდე, ესო იმასო რეიტინგსო, იმას შებაო ყიდულობსო. ხო და მე არ ვიცი, ჩვენ რომ მე პირადად კიდე სადაც ყოფილ ვარ, სადაც მიმუშავია ყველგან იმიტომ მაღალი რეიტინგი მაქვს და ყველგან იმიტომ პატივისცემა მაქვს და მოღალატეები მებძვიან მარტო და 1000 სიბინძურეს თუ იტყვიან ჩემზე მოღალატე ნაცები და ჩათლახები და ვაი პატრიოტები კიდე რომ თორე იმიტომ მაქვს რეიტინგი რომ ყოველთვის სიმართლეს ვლაპარაკობ. შეიძლება მეც რაღაცა შემეშალოს შევწდე კაცო, შეუცდომელი უფლის გარდა არავინ არ არის, მაგრამ ერთი რამე არის, ვცდილობ რომ რაღაცა გავაკეთო. პარტია რო ვიყოს, ჩემ ადგილზე, მე აქ ვერ ვნახავდით მე ამ სტუდიაში. ვერ ვნახავდით, მოვიდოდი მარტო კვირაში ორჯერ ალბათ. იმიტომ რომ საქმიანობას აი ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელი ვიყავი ბატონო ალექსანდრე და ბატონო ჯუმბერ და ესე იგი ერთსაც გეტყვით რომ აი ამ ძალიან კარგი საქმის ფუძემდებელი და ამ კარგის საქმის დამფინანსებელი იყო ბიძინა ივანიშვილის ქართულ ფონდი. აი ეხლა არსებობს უამრავი დოკუმენტი, უამრავი სკვერი გადავარჩინეთ. ჰაიდელბერგ ცემენტს დავაყენებინეთ ფილტრები. ზესტაფონში ფეროს, ეხლა ვიღაცა იტყვის მაინც აბინძურებსო, ბიჭო, ხა ვერ გავიგე, ეხლა ის არის პროცესი. იმ მომენტში ჩვენ ეს გავაკეთეთ, რომ ზესტაფონის ფეროსაც ეკოლოგიური სიტუაციის მიმართულებით გავაკეთეთ რაღაცეები. საკონსტიტუციო საჩივრები შეგვქონდა ზიურთან დაკავშირებით ყველას ახსოვს ეს ყველაფერი. ძალიან აქტიური ვიყავით. ანუ ტელევიზორშიც გამოვდიოდით, ბრიფინგსაც ვატარებდით. თან ეკოლოგიური მიმართულებით ძალიან ბევრ პრობლემა გადაუჭერით მოსახლეობას. ხო და აქედან გამომდინარე, აი ეს არის, ეს ამ კუთხით უნდა იმუშაოს ყველა ამ მიმართულებით. ეხლა ვიღაცა იტყვის, აი მე ვერ ვაკეთებო ამასო რა რომელიღაცა პარტიამ დაფინანსება არ ამაქვს. შედალოცი რომ რაღაცა მაინც გააკეთე, კაი შეიძლება დაფინანსება არ აგაგდა, მაგრამ ბიჭო ამ სტუდიაში ნუ შეაზიზღებ ხა. ბიჭო ანჯელინა ჯოლი რო გეწვეს ყველა დღე ლოგიში ის მოგბეზდება რა უბედურებაა რა არის რა. და სტალინი რომ ყოველ დღე გამოსულიყო ეთერში შეზიზღდებოდა საბჭოთა ხალხს. ესე არ არის? შეზიზღდებოდა. სტალინის მონატრებული ყავდა სტალინი ხალხს ერთი მავზოლეუმზე რო გამოჩნდებოდა რომ დაენახათ ის სტალინის სილუეტი ეს იყო ყველასთვის იშვიათად გამოჩნდებოდა. დაიბარა ერთხელ სტალინმა ცენტრალური გამოცემის რედაქტორი. კი მაგრამ ძალიან ბევრჯერ ხო არა ვარო მე ამ გაზეთში არ გეჩვენებათო თქვენავო რომ ძალიან ხშირად რომ ბეჭდავთო ჩემს სურათებსო და მე ხშირად ბეჭდავთო არ გონიათო და ახლა იმ კაც რა უნდა ეთქვა ახლა იმ მუცელში და ჩაუვა ახლა იმას რაღა უნდა ეთქვა და როგორ ეს ისაო ანუ კაცი სტალინი ითხოვდა ნაკლებად გამომაჩინეთ იმაშიო გაზეთშიო ესენი ზიან დღე და ღამე მიდი მოვდივარ გადით საქმე გააკეთე ჩვილო წადით რაღაცა ქენით რა აი ახლა სადა დედამიწა მექნებოდა შეძრული ამ არაბების იმაზე რა ცალკე საპატრიარქოში წავიდოდი ცალკე ამ ინტელიგენციას შევკრიბავდი დავაყენებდი ყველას მივმართავდი კონკრეტულ საკანონმდებლო ინიციატივით შევიდოდი და მარტო ახლა გამოვიდნენ ილაპარაკე ებეს ხები რატო არ ლაპარაკობენ ამათ რა გონიათ ის ტელევიზორში რო ლაპარაკობს საქმე გადადა რადგან სხვა თუ ვერ ილაპარაკა იმდენჯერ რამდენჯერ წამათ იმიტომ რომ ესენი ამ ყეფენ და დღე და ღამე ესე იგი ის არ არის პატრიოტი აბა ის რატო არ ლაპარაკობს ეს გონიათ ამათ საქმის გაკეთება კომუნისტებს ჰქონდათ ძალიან კარგი ლოზუნგი საქმე ლაპარაკის ნაცვლად საქმე უნდა გამიკეთო შენ მე საქმენმან შენმან გამოგაჩინოს
სახარებისეული ჭეშმარიტებაა ეს. საქმენმა შენმა გამოგაჩინოს. თორე მე ვიცი ადამიანები, პოლიტიკოსები ხშირად აი გამოუცდელი რო ვიყავი და სანამ აი ამ ჟურნალისტურ საქმიანობას დავიწყებდი, ესე იგი ბატონო, თქვენც ალბათ მასეთის გექნებოდათ ეგეთ შეხედვით. ვაიმე რო ვხედავდი ტელევიზორში ადამიანს, ვიფიქრე, ეს არის რაღაცა, იმის არ იყოს, ხო იცი, მასწავლებელზე რო გვაქვს წარმოდგენა, ადრე რო ქონა, რომ ასე გვეგონა, რომ მასწავლებელი ტუალეტში არ გადიოდა და ეს არ ჭამდა საჭმელს და არ ამქვეყნიური იყო. მეგონა რომ ეს კაცი რო ვაიმე და მე რო გავიცანი, მივხვდი რომ რა დღეში ყოფილა ჩვენი ქვეყანა და როგორ აი ისეთი მდგომარეობა არის ჩვენში რა და ამიტომ ვიძახი რომ საჭირო არის კიდე ერთხელ ვიმეორებ რაღაცის კეთება, რაღაცა გააკეთეთ ხალხო, რაღაცა შექმენით. სირცხვილია ეს ყველაფერი რაც ახლა ხდება რა. და ერთმანეთი გვიყვარდეს და ნუ გძულს ერთმანეთი და ხელისუფლებასაც ჭირდება ჯანსაღი კრიტიკა ხო? არ შეიძლება სულ ვაგინოთ, ლანძღოთ, კარგზე კარგი ვთქვათ, ცუდზე ცუდი ვთქვათ. არ შეიძლება რომ ადამიანი პოლიტიკური ძალა თვითონ თვლიდეს მარტო თავის თავს რაღაც ანგელოზა და სხვა. და ეხლა ვიღაცა თუ გამოხვალთ კიდე და იტყვით რომ ნიკოლოზ ჟავანაძემ დაგვარტყაო, მიიღეთ მაშინ ჩათვლილათო თქვენ დაგარტყით, იმიტომ რომ მე ამას რო ვლაპარაკობ, ეს ერთს არ ეხება, ბევრს ეხება ეს. ბევრს ეხება. იმიტომ რომ ასეთებია ძირითადად პარტიები. რუსებს აქვს ნათქვამი, ვისაუბრ, რა ქვია, ერთ ადგილს ნუ აწვალებო, მიდიმიან ხო ხდები რა. თუ არა გაქვს თავი ბიძიკოება, გაჩერდით და მიაყენეთ ერთი ადგილი მაშინ და თუ რამის პრეტენზია გაქვს კიდე. ნუ იგესლები და საქმე გააკეთეთ და საქმენმა თქვენ შენმა გამოგაჩინოსო ამ პრინციპით იხემძღვანელეთ.